დადგა დღე, როდესაც სამყარო ორ ნაწილად გაიყოფა. ერთი ნაწილი კუმანს აგინებს, მეორე პერეს და ორივე ერთად მსაჯებს. მე? დიდი დღესასწაული, დიად ნოუკამზე. რა დღესასწაული, რა ხდება? ვინმეს დაბადების დღეა? გაქცეულები. აქცეულები. და ჩაქცეულები. მეცხრე ადგილზე მყოფი ბარსა და მეცხრე ცაზე მყოფი რეალი. ერთიანზე დავდე. უეჭველი უნდა მოვიგოთ. თვის ბოლოა და კოუტინიოს იპოთეკა გვაქვს გადასახდელი. კარიერის პიკში მყოფი ბენზემა ბარსას გასანადგურებლად ემზადება. თავს ისე უგრძნობ, როგორც დაჭრილ ირმების გუნდს. არა მოიცა, როგორც დაგიბარებია. არა, არა, მეშლება, როგორც თევზი წყალში. ხო, გამახსენდა, როგორც თევზი წყალში. ვინ უფრო გამოადგება თავის გუნდს? ფატი თუ ვინიციუსი? დეიონგი თუ კაზემირო? უმტიტი თუ გახეხილი ყველის შესანახი კონტეინერი? რამოსი მაინც ყოლოდათ, ტვიტერზე ვათრევდი. დიდი ბრძოლა ქალაქ ბარსელონაში. კლასიკო. ის ვალერიანის წვეთები სად დავდე? ნოუკამპზე ელ კლასიკო ბრუნდება. საკუთარ მოედანზე ბარსამ რეალს ბოლოს 2020 წელს უმასპინძლა და ანგარიშით 1-3 დამარცხდა. სხვათა შორის ის მატჩი ზუსტად იგივე დღეს 24 ოქტომბერს ჩატარდა. აი, განსხვავება ის არის, რომ შარშან, რამოსი და მესი მოედანზე ერთმანეთს ჭამდნენ, ხოლო ახლა ორივე ერთად პარიში კუასანს ჭამს. კლასიკო მესის და რამოსის გარეშე იგივეა ბავშვობაში ჩოგნები რომ არ ქონდა და მაგდის ჩოგბურთს სქელყდიანი წიგნებით თამაშობდა. მოგესალმებით პიარტაიმიდან, როგორც იქნა დადგა ნანატრი ელ კლასიკო. ოღონდ ნანატრი ატლეტიკოს, იუვენტუსის, მილანის, ბაიერნის, პსჯ-ს, ლივერპულის, მანჩესტერის, არსენალის, ჩელსის და სხვა გუნდის ფანებს. აბა, ასეთ მდგომარეობაში ვიყოფი რეალი და ბარსას შეხვედრა კულეებს და მადრიდისტებს ნახვა დაგვინადრია. თავის მეოთხე კლასიკოს ითამაშებს ბარსას მთავარი ვარსკვლავი და იმედი ანსუ ფატი, რომელმაც 3 დღის წინ კლუბთან ახალი ხელშეკრულება გააფორმა 2027 წლამდე. კონტრაქტის მიხედვით მისი გამოსასყიდი თანხა არის 1 მილიარდი ევრო. აი, მე თუ მკითხავ, ბარსა ახლა ისე დღეშია, რომ იმ 1 მილიარდ გამოსასყიდთან ერთად ვერტ ფრენიც უნდა მოეთხოვათ. ბენზემა ლა ლიგაში წინათვის საუკეთესო ფეხბურთელი გახდა. ამ მომენტისათვის მას 9 გოლი და 7 ასისტი აქვს. ჩემპიონატში ბომბარდირია და ოქროს ბურთზეც არის ნომინირებული. ჩემი აზრით ის ოსკარზეც უნდა იყოს ნომინირებული რეალში რონალდოს როლის შესრულებისათვის. ახლა კი მოდი ვნახოთ არც ისე დოკუმენტური ფილმი ქარიმ ბენზემაზე. ათასცხრაასოთხმოცდაშვიდი წლის 19 ნოემბერს ქალაქ ლიონში ბენზემების ოჯახში ქვეყანას პატარა ქარიმ მუსტაფა მოევლინა. ექოსკოპიის პასუხის მიხედვით მშობლები დარწმუნებულნი იყვნენ, რომ გოგონა გაჩნდებოდა, თუმცა დაიბადა ბიჭი. სწორედ ეს იყო პირველი 100%-იანი მომენტი, რომელიც ბენზემამ გააფუჭა. ფეხბურთის სიყვარული პატარა ასაკიდანვე შევატყვე, რადგან წვნიანებიდან მხოლოდ გუფთას ჭამდა. ჰაფიდ და ვაჰიდა ბენზემებმა შეამჩნიეს, რომ მათ შვილს ძალიან კარგად გამოსდიოდა ფეხბურთის თამაში. ამიტომ როგორც ყველა ნორმალური მშობელი, ადგნენ და პატარა კარიმი ცეკვაზე შეიყვანეს. კარიმ ბენზემა, პირველად მესმის ეგ სახელი. უფრო სწორად მეორედ. ერთხელ ვიღაც ალჟირიელი კაცი მოვიდა, ეგ სახელი მოიკითხა. გუთხარი პირველად მესმის მეთქი. ამბარისთვის მაგედინეს ეს ცეკვის ბურთებიო და მე დედამისი მოიკითხა. ლიონის ახალგაზრდული შემადგენლობიდან ბენზემა ძირითად გუნდში ადვილად მოხვდა და ფანების გულებიც დაიპყრო. ფრანგები დღემდე დაობენ იმაზე, თუ რომელი ფორვარდი უფრო ნიჭიერი იყო ახალგაზრდობის წლებში, ანდრი, ტრეზეგე თუ ბენზემა. ვერ გეტყვი, მაგ დროს უკვე ცოცხალი აღარ ვიყავი. ბენზემას ტალანტი მალევე შეამჩნიეს მანჩესტერის და იუვენტუსის ხელმძღვანელებმა და 2009 წელს ის მადრიდის რეალის ფეხბურთელი გახდა.
ერთხელ შუაღამით ფლორენტინო პერესი მირეკავს და მეკითხება: არ გინდა რეალში თამაშო? მე ვუთხარი, დონ ფლორენტინო უკვე მესამე სეზონია რეალში თამაშობ მეთქი. უი ბოდიში, ნასვამი ვაარო, მითხრა და გამითიშა. 2015 წელს რეალში ბენზემას ხელფასი 700,000 ევროს შეადგენდა. თუმცა ამავე წელს მეგობრებთან ერთად კარიმმა პირადი ცხოვრების ამსახველი კადრებით ანონიმურად დააშანტაჟა თანაგუნდელი ვალბუენა და მოსთხოვა 150,000 ევრო, რომელიც საბოლოოდ ბენზემასთან ერთად სამ ადამიანს უნდა გაეყო. ამ მოცანა გვეკითხება, რამდენჯერ არის ნამყოფი ბენზემა მათემატიკის გაკვეთილზე? ევრო 2016 წინ დამიღეთ. მითხრა საფრანგეთის ჰიმნი ვისწავლე. მე ვუთხარი, ჰიმნს შეეშვი და საფრანგეთის სისხლის სამართლის კოდექსი ისწავლე. იმ 40,000 ევროს დაკარგვით მიღებული მძიმე იარა ბენზემამ მალვე მოიშუშა და რეალთან ერთად 4 ჩემპიონთა ლიგის თასი მოიგო. 2018 წლის ლიგაზე ფინალში რეალს შეხვდით. ბენზემას ისეთი ასისტი გაუკეთა, მეგონა ზიდანი შემამჩნევდა. თუმცა სამწუხაროდ ჯერე კლოპმა და მერე ფათიხთა რიმმა შემამჩნიეს. რონალდოს წასვლის შემდეგ ბენზემას მეორე სუნთქვა გაეხსნა და რეალის ნამდვილ ლიდერად ჩამოყალიბდა. მიმდინარე სეზონში მის ანგარიშზე 11 გოლი და 8 ასისტია. სპეციალისტების მოსაზრებით, ოქროს ბურთის მოგების ერთ-ერთი მთავარი კანდიდატი სწორედ ის არის. ეგ სპეციალისტები არიან ყ***ები, მაგათ დედის თავტრაქ ქესირებ ოქროს ბურთი დაიჯვას ბიჭო, თორე დედებს თქვენ მართლა შიქხوار გაქვთ ცოტა. ჩემი პროგნოზია კი ანუ ორივე გაიტანს. ფიქრობ ბარსელონა ყველა ვარიანტში შემტევ ფეხბურთს აჩვენებს, შეეცდება გოლის გატანას, ამ თამაშის მოგებას, რომ ცხრილში პოზიციები გაიმყაროს, ხოლო რაც შეეხება მადრიდის რეალს, გუნდი ძალიან კარგ ფორმაშია, ზოგადად ბევრი გოლი გააქვთ, არ უჭირთ გოლების გატანა, ფიქრობ ისინი შეუტევენ არჩეჯდებიან დაცვაში და თამაში მთლიანობაში გამოვა შემტევი, სანახაობრივი და ორივე გუნდი გაიტანს. ჩემი პროგნოზია კი ანუ ორივე გაიტანს. ჩემი პროგნოზია ბენზემა გაიტანს გოლს. ბენზემა ძალიან მაგარ ფორმაშია, გუნდის მთავარ გამტანად ჩამოყალიბდა. თან ცუდ ფორმაში მყოფი ბენზემაც კი უტანდა ხოლმე ბარსელონას და ასეთ სასწაულ ფორმაში მყოფი ბენზემო ფიქრობ რომ მით უმეტეს გაუტანს ასეთ ცუდ გომარებას ხო ბარსელონას. ამიტომ ბენზემას გოლი.